არის? ეს ანტიისლამური მოძრაობის საპროტესტო მსვლელობაა დრეზდენში. პარტიამ ალტერნატივა გერმანიისთვის არჩევნებში ხმების 12%-ზე მეტი მიიღო. ზოგიერთი შემფასებელი ფიქრობს, რომ ეს რუსეთის ჯარების კიდევ ერთი რაუნდია. გერმანიის ხელისუფლების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ამ ქვეყნის შემთხვევაში რუსეთმა ლტოლვილების მიმართ არსებულ შიშებსა და უარყოფით დამოკიდებულებებზე დადო ფსონი. შვედეთის მთავრობის წევრი განმარტავს, რომ მსგავსი ტაქტიკის ნიშნები მის ქვეყანაშიც შეიმჩნევა, სადაც არჩევნები მომავალი წლისთვისაა დაგეგმილი. მიზანი არა შვედებისთვის რაიმე კონკრეტული იდეოლოგიის თავს მოხვევა. ეს იმისთვისაა, რომ ჩვენი საზოგადოება უფრო დაყოფილი და უფრო დაუცველი გახდეს. Insecure society. მას მერე რაც გასულ წელს რუსეთმა ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევასცა და ამერიკელი კანონმდებლები შიშობენ, რომ ეს ქმედებები შეიძლება კიდევ უფრო წარმატებული გახდეს. მათი პროპაგანდა ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ დეზინფორმაციას, რომლითაც ცდილობენ დაარწმუნონ ევროპელები, რომ მათ არავის ნდობა არ შეუძლიათ. დასავლეთის ქვეყნების მტკიცებით ამ ყველაფრის დიდი ნაწილი სოციალური მედიის მეშვეობით გაკეთდა. ამერიკის ხმის შეკითხვაზე, როგორ უნდა გაუმკლავდეს საქართველო მზარდ რუსულ პროპაგანდას, ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე პასუხად ამბობს, რომ საჭიროა პრობლემის გააზრება და მსგავსი გამოცდილების მქონე ქვეყნების პრაქტიკის გაზიარება. მისი თქმით, დღეს რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომის წინააღმდეგ ჩეხეთში რამდენიმე ორგანიზაცია მუშაობს. შესაძლოა გამოგადგეთ ჩეხეთის გამოცდილებას, რომელიც სხვა ქვეყნებისთვის ერთგვარ შთაგონების წყაროდ იქცა. შეგიძლიათ დაიწყოთ ეროვნული უსაფრთხოების აუდიტით და ამ პროცესით გათვალისწინებული ეტაპობრივი აქტივობებით წარმატებას მიაღწიოთ. ეს კარგი დასაწყისი იქნებოდა. შეიძლება თქვენთვის ჩვენი მოდელის გადაღება უნივერსალური აღმოჩნდეს და იგივე ან სხვა ქვეყნების მსგავსი შედეგები მიიღოთ. ამის გაკეთება ქვეყნის ზომის და რესურსების მიუხედავად სავსებით შესაძლებლად მიმაჩნია. პარტნიორებთან თანამშრომლობის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი ნატოს გენერალური მდივნის თანაშემწემაც. It is important to engage with our partners. საქართველოს ნატოს მნიშვნელოვანი პარტნიორია და ჩვენ ერთობლივ მუშაობას სხვადასხვა მიმართულებით ვაწარმოებთ. ერთ-ერთი მათგანია სტრატეგიული კომუნიკაციები. მხოლოდ ერთმანეთის საუკეთესო გამოცდილების და წარსულის გაკვეთილების გაზიარებით შევძლებთ საფუძვლიან ცოდნაზე დაფუძნებული, საჭირო, აუცილებელი ინსტრუმენტებით აღვიჭუროთ, რომ ჩვენი დროის გამოწვევებს გამომკლავდეთ. ჩვენი მხრიდან ნატოსთვის პრიორიტეტად ვთვლით ამ პარტნიორობის განვითარებას, ურთიერთობის გაღრმავებას ისეთ ქვეყნებთან, როგორიცაა საქართველო. როგორც რუსეთის ერთ-ერთი მკვლევარი ამბობს, სანამ ქვეყნები რუსულ პროპაგანდასთან გამკლავების ეფექტურ გზებს ეძებენ, მანამდე ყველა არჩევნები რუსული არჩევნებია.